სამშენებლო კომპანია გორი თაუერსმა ოლიმპიურ ჩემპიონ გენო პეტრიაშვილს გორში თამარ მეფის ქუჩაზე 60-ხიანი ბინის გასაღები გადასცა. კომპანიამ ჩემპიონის მიმართ მადლიერება იმ ოქროს მედლისა და მინიჭებული სიამაყისთვის გამოხატა, რაც სპორტსმენმა ქალაქ გორს მოუტანა. პარიზის ოლიმპიადაზე ქართველმა ფალავანმა 23 წლის ირანელ ამირ ჰოსეინ ზარესთან ფინალში ასპარეზობა ოქროს მედლით დაასრულა და ქვეყანას რიგით მეორე ოქროს მედალი მოუპოვა. ამდი ტრიუმფამდე არაერთი გამარჯვება იყო. მათ შორის 2016 წლის რიო დე ჟანეიროს ოლიმპიურ თამაშებზე მოპოვებული ბრინჯაოსა და 2020 წლის ტოკიოს ოლიმპიურ თამაშებზე ვერცხლის მედლები. პირველ რიგში მადლობა მინდა უთხრა მაგარ კომპანიას, ამ შესანიშნავ ადამიანებს ასეთი მოტივაციისთვის, სამოტივაციო საჩუქრისთვის და მე ვფიქრობ ეს იქნება მაგალითი სხვა ადამიანებისათვის, რომ დააფასონ ქართველი სპორტსმენები, ახალგაზრდები. მნიშვნელობა არ აქვს, რომელი სპორტის სახეობა იქნება. ეს არის ძალიან დიდი მაგალითი და ძალიან მაგარი ადამიანური ჟესტი. გენოს გადაეცა 92 კვადრატულიანი ბინა, რომელიც იქნება მე-14 სართულზე. ბინა გამოირჩევა განსაკუთრებული ხედებით. იმედი მაქვს, რომ იქნება ჩვენი სამეზობლოს გამორჩეული წევრი გენო პეტრიაშვილი. მრავალფუნქციური კომპლექსი, რომელშიც ოლიმპიურ ჩემპიონთან ერთად არაერთი პირი იცხოვრებს, ამ ეტაპზე მშენებლობის პროცესშია. ის ენერგოეფექტური მასალებითა და ყველა საჭირო სტანდარტის დაცვით შენდება. კომპანიისთვის აღნიშნული პირველი მასშტაბური პროექტია, რომელიც საცხოვრებელთან ერთად რეკრეაციულ და გასართობ სივრცეებს, ბიზნეს ცენტრსა და კომერციულ სივრცეებს აერთიანებს. გორი თაუერსი შედგება სამი ბლოკისგან. 11000 კვადრატულ მეტრზეა გაშენებული კომპლექსი. აქედან 3500 კვადრატული მეტრი არის გამწვანებული, დაცული, იზოლირებული ეზო. ჩვენ გვექნება საპარკინგო ადგილები მიწისქვეშა, ასევე გვექნება ლობი, რომელიც არის კეთილმოწყობილი. მშენებლობა პირველი კორპუსის დამთავრდება 2026 წლის დეკემბერში და ჩვენ მუდმივად ვაპირებთ განვითარებას. მე მინდა ჩვენ საამაყო სპორტსმენს, ჩვენ სამაყო ქართველ კაც გენო პეტრიაშვილს მეულოცო ეს დიდი წარმატება. გენო არის ღირსეული ადამიანი და ნამდვილად ჩვენთვის ყველასთვის სასიხარულო იყო. რაც შეეხება ამ არაჩვეულებრივ ფაქტს, მინდა როგორც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენელი მადლობა გადაუხადო გორი თაუერსის ხელმძღვანელობას, კონკრეტულად ბატონ ნარჩელ ხმიატაშვილს ამ ჟესტისთვის, რაც მან გააკეთა. ესეთი ფაქტი ფაქტურად არ მომხდარა ჩვენს ქალაქში და წაახალისებს ახალგაზრდა სპორტსმენებს, ახალგაზრდა თაობას და უფრო მეტი ხალესით ივარჯიშებენ, დაინახავენ, რომ მათი შრომა ფასდებათ. გორი თაუერსი სამი საცხოვრებელი ბლოკისგან შედგება. თითოეულ ბლოკს საკუთარი კეთილმოწყობილი ლობი აქვს, რომლებსაც კონსიერჟი ემსახურება. 3500 მეტრზე გადაშლილი დაცული, იზოლირებული, გამწვანებული ეზო, შიდა და გარე საპარკინგი ადგილები, სასეირნო ბილიკები, მოსასვენებელი სივრცეები და სხვა მრავალი აქტივობა გორი თაუერსის შემადგენელი ნაწილია.